ცხინვალის ციხეში მყოფი ქარელის რაიონის სოფელ ავლევში მცხოვრები 42 წლის ზვიად ჟღენტი გუშინგვი აღამით გაათავისუფლეს რუსმა სამხედროებმა. ჟღენტი 5 დღის წინ ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს. დაკავებულის გათავისუფლება კი ჯარიმის სახით 10,000 რუსული რუბლის გადახდის შემდეგ მოხერხდა. გათავისუფლებულის თქმით, დაკავებისას მასთან ერთად მისი არასრულწლოვანი შვილიც იმყოფებოდა, რომელიც მომხდარიდან რამდენიმე საათში რუსმა ოკუპანტებმა უპირობოდ გაათავისუფლეს. ზვიად ჟღენტი კი ცხინვალის ციხეში გადაიყვანეს. ჟღენტის გათავისუფლება ერგნეთში მდებარე ბლოკ საგუშაგოსთან მოხდა, სადაც დაკავებული ოსმა სამართალდამცველებმა ქართულ მხარეს გადასცეს. მოწვინდა ბავშვს დაუგრიხეს კლავები, დაადეს ნარუშნიკები, დაადეს და მეც ჩამსვეს მანქანაში და წამიყვანეს. ხუთი დღე ვიყავი და რა ვიცი, გადაიხადეს. მე არაფერი არ ვიცოდი ხონდი, თურმე გადაუხდიათ, ჩემს შინაურებს გადაუხდიათ ფული. დილით მოვიდნენ მერე და ხელი მომაწერინეს, დღესაო სახლში მიდიხარო, განთავისუფლებული ხარო. როცა პირუტყვი მიყავთ საძოვარზე, ხანდახან ისეთ ტერიტორიაზე შეყავთ, რომ გონიათ, რომ ჩვენია, მაგრამ ისინი მოდიან და ეუბნებიან, რომ არ არის თქვენი. ამიტომ საზღვრებზე არანაირი ნიშნები არ არის, რომ ამათმა ის შეამჩნიონ სად არის. არის ნიშნები გაკეთებული კილომეტრების მოშორებით, იქ რაღაც თავანთი წარწერებით არის, მაგრამ ამის შუალედში კილომეტრებით რო დაშორებულია, იქ რა ხდება და რა ნიშა სად არის, იმათი საზღვარი, ეს უკვე ვეღარ არკვევს ხალხი.